Europarlamentarebi საქართველოში პოლიტპატი მრებზე საუბრობენ, თუმცა ქვეყანაში არაფერი იცვლება. გურამ ჩალაგაშვილი ერთადერთი არაა პარტიიდან, რომლის წინააღმდეგაც საქმე სასამართლოშია. დღეს გამარჯვებული საქართველოს ლიდერის ირაკლი ოქრუაშვილის პროცესიც არის დანიშნული. საქმე 20 ივნისს ეხება, სხდომაზე ბრალდების მხარის მოწმეები დაიკითხებიან. ყოფილი თავდაცვის მინისტრის ადვოკატი მიიჩნევს, რომ საქმეში არასაკმარისი მტკიცებულებებია და სასამართლო ცდილობს პროცესი დროში გაწელოს. ვიდეოფირში კი, რომელიც მტკიცებულებადაა წარმოდგენილი, ვახოიაშვილის თქმით ოქრუაშვილის შეძახილი მოქალაქეების პარლამენტზე შეტევაზე არ მიუთითებს. ირაკლი ოქრუაშვილის პროცესზე ბრალდების მხარე კვლავ წარმოადგენს მოწმეებს დასაკითხად და ისევე როგორც წინა შემთხვევაში, მე ვფიქრობ, ვერც ერთი მოწმე ვერ მიუთითებს რაიმე იმ გარემოებაზე, რომელიც ირაკლის ბრალდობას დაადასტურებს, იმიტომ რომ ასეთი რამე არ არსებობს და არ არის ბუნებაში. ჩვენ არა მარტო ჩვენი დასკვნით და ზოგადად ლოგიკურად ადამიანთა განსაზღვრებით წავიდა არნიშნავს რაიმეს კონკრეტულს, მით უმეტეს პარლამენტის აღებას.